Transportis Centralul Saphegburto Moidanze Eronuli Saphegburto Liga Samis Miate Turi Shekhvedra Gaimarta, Sadats Potis Kolkheti 1913 ma Tbilisis Merani Orsumas Pinzla. Tamashi pirlive tsutidan foteleba aktivura daiqes, rasats me11 da 31 tsutebze stumrebis karshi golebis gatana mokhva. Tamashis pirlvi nakhvari fotolta gamarjvebit 2-1 da srulda, kholo meore taimshi Angarishi gadanabrda da sabolot dghevandeli tamashi Angarishit 2-2 da srulda. Pirlvi ligshi orive gundma იბძოლა მაქსიმალურად დაიხარჯენ ეს კარგია ერთხელ ეგურთის წინსვლისთვის რა ქულებს დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის და დაგვარქეთ ორი ქულა სეზონი გრძელდება ამიტომ მაქსიმალურად არის ქულები ასაღები გვაქვს საკადრო პრობლემები ძალიან ცუდ სიტუაციაში ვართ იმიტომ რომ ბევრი ტრამვირებულები არიან ამის თურებ ეს გამოსასწორებელი ალბათ აგვიბრუნდებიან მალე, მე შესვენებაც გვიწევს და რაღაც იქნება ალბათ. შევსება ახალი, რომ შედეგისთვის რაც ფოთის კოლხეთს ჭირდება და ფოთის კოლხეთის გულშემატკივარი ითხოვს, მეტი თავდადება საჭირო და მეტი ყურადღება ახალგაზრდა ბიჭები არიან. იმიტომ რომ გამოცდილება ნელ-ნელა უგროვდება, მაგრამ ახალგაზრდობას უნდა ცოტა გამოცდილების დამატება, რომ მთლიანად გუნდი ჩამოყალიბდეს და იბძოლოს იმ სანუკვარი ოცნებისთვის, რაც ნელ-ნელა აწევა არის იმ ელიტაში, სადაც უნდა იყოს ოხის კოლხეთი. შეგახსენებთ, რომ ფოთის კოლხეთი 1913 შემდეგ თამაშს სტუმრად ჩოხატაურში, ჩოხატაურის ბახმაროსთან გამართავს. თამაში 17 საათზე დაიწყება.